რა ომარიკო, საით მიიძურწები? დე ეზოში მიიპარება ეს ვაჟბატონი. თან დაუკითხავად. სად მიდიხარ ომარიკო? გეკითხა და გაგიშვებდი. გამიშვებ? შეხედე. კი ბატონო, ჩაბრძანდი, მაგრამ ისევ მუხლებით უნდა გადაიტყავო, მე შენ ზელიონკას აღარ წაგისვამ. დავიღალე. ინგა. შემოდი ილია დეიდა, კუხნეშია და გამოვა მალე. ხო და გამოვდივარ მაღაზიიდან და ხელში რო ეს ცეხვი მეჭირა, გამომეკიდა ეს უშველებელი ძაღლი და მიკბინა ფეხზე. გაქცევა კი მინდოდა კაცო, მაგრამ ვერ გავრბოდი, ფეხები არ მემორჩილებოდა. ინგა, რას აკეთებ? უი, პრივეტ ილია. გოგო, რა ვიცი, ერთი რაღაც ცუდი სიზმარი ვნახე წუხელის და უნკანი მქონდა მოშვებული წყალს უყვებოდი. ძალიან კარგია რომ მოუყევი, აღარ აგიხდება. რა დაგესიზმრა? გახსენებაც აღარ მინდა რა. მაღაზიიდან მოვდიოდი და ძაღლი გამოექანა რაღაცა დიდი უშველებელი და მიკბინა ფეხზე. უი, ძაღლის ნაკბინი ცუდ ამბავს ნიშნავს ოჯახში. კაი ერთი. სიზმრის და ძაღლის გარეშეც არ მაკლია მე ცუდი ამბები ამათ ხელში. მეც დამესიზმრა ერთხელ რომ ძაღლმა მიკბინა. მეორე დღეს ჩემ ქმარს ნაწნავში შეერწყო დანა და გარდაიცვალა. უი, რას ამბობ გოგო? აუ, ორივე მუხლი გადავეღლიპე. ვაიმე დედა. მაინც აგიხდე სიზმარი. წყალს კი მოუყევი, მაგრამ ალბათ მილი იყო გაჭედილი და არ წაიღო.